როცა ის საქალაქო სასამართლომ ქართული ოცნების აქტივისტები დირაოს საფუძველზე დარბაზიდანვე გაათავისუფლა კობა ჯაბუას და ნინო ყურუას, ამ ურჩევლების მოსყიდვა ედებოდათ ბრალად. საქმე ეხება კოალიციის მიერ დარიგებულ ბუკლეტებს, სადაც მოქალაქეების საკუთარ ოცნებებს წერენ. პარალელურად ქართული ოცნების აქტივისტებს კვლავ ებარებენ პოლიციაში, თუმცა დღეს ქუთაისის მეოთხე განყოფილებაში დასაკითხა დაბარებული აქტივისტები პოლიციის შენობიდან ისე გამოუშვეს, რომ არ დაუკითხავთ. სასამართლოს ხდომა მიყავს მოსამართლის კარიკატურას დავით ახალბედაშვილს, რომელიც ახალბედა კი არის უცოდინარი, რომელმაც ნინო ყურუას 21 წლის ფარატინა გოგოს წაუკითხა 164 პრიმა მუხლის ძველი ვერსია, რომელიც არ არის დღეს ძალაში. თუ მიხელ სააკაშვილს გონია, რომ ესეთი სამარცხვინო და საცოდავი გადაწყვეტილებებით ქუთაისელებს, იმერელებს, ქართველებს დააშინებს, ძალიან შემცდარა.